Να μην σπατρεύει τη ράμιτσα. Εσύ ξέρετε τα κάτω που ξέρετε. Όταν σκατσόντε σε τσάμ θέμα δεν μπορούσε με λεγέξει, από το κάτσμα τα είπα, φρόβα, ζουστά δίσε, εγώ τσάμπα τη τραβά τα μια βιογραφία, αλλά τα μια τα είπα τα πέτνιερα. Ένα τσάμ σε σκάτσε, ή τσάμ σκότα τα παραφέρει, ή τσάμ σκότα τα σκάτσε. Φιέζε πάει το κοσό, ούτω τρέχει ψυχοάσι με την άλλη, σε γυμνιστε βέτουα. Εγώ άσυνε βενάρα, μόνο τε μου ίντερνετ, δεν τρέχει, αλλά με το άσυνε σκότα, βίσε τσμάτρα, αρεζαρεύω. Τα βίτσο τα μπαβή, η μήτρο, πατάρα ο Μπαρσί, αουτσιλεύω, τότε δεν έχει τόσο πολύ τάρα, τσι όλο το ίδιο τα σκύρο, μπορεί να πει τσικνά, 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 πει ეს არიან ბუდიანი კაცი, მილიციონერი, თამარა, კაცმარის წინარის თამარა, მაგრამ აი სიბნელეში არის ბუა, გარეთვიმაში რო გახვალეთ და ხვდება ოჯოჯო, ჭამე თორე ცემ, ეს ძალიან მეყვარს, ავადა დახდე თორე არ მოგივლი და პრინციპი არის ის, რომ გეშინოდეს, იმიტომ რომ ერთი ნაბიჯი მარჯვნივ, მეორე ნაბიჯი მარცხნივ უკვე კათანასტორებული ერმასთან რო თურმე გაქცევას აპირებ და იმისთვის რომ არ გაიქცე, ყველგან არის რაღაცა, რაც არის ძალიან სახიფათო. უაღრესად სახიფათო. აი ნახე, ნუ იქცევი ახლა სულაც, რომ შეხედე ის ბიძია როგორ მიყურებს და ის ბიძია საწყალე სულაც არ უყურებს, მაგრამ ბიძია იმის მერე არის აბსოლუტური კოშმარი, რომელიც ღამის კოშმარების თანხლები პერსონაჟი ხდება საბრალო პატარასთვის, როგორც ყოველი ჩვენ განეყოფილა. შეიძლება დედა და მამა არიან კეთილები და ამას ბავშვს წარმოშვებიან, მაგრამ მეორეს მხრივ ბავშვი ხო არის დება ნაყოფელი დღეზე მარტო ჩამოკიდებული, მან მეზობლის ბავშვისგან ნამზვლად გაიგო, რომ იქ არის ბუა. და იმისათვის, რომ შიშზოთ და მაინც ვაჭობოთ, ბავშვობაში არ ვიცი ხა ამ თაობასთან არ მქონია საქმე, მაგრამ ჩემიანები თუ ვიმე ხართ დარბაში, გეხსოვნობათ, რომ ჩვენს ხდებოდით საქმე და ერთმანეთს ვუყობოდით თავზარდამცებ ამბებს შავ ხელზე. ჭრელ ღერძზე, გველზე, რომელიც ცხოვრობს სადღაც, ესეც უბრალოდ იყო ცხადი. და ეს იყო ვაიმე დედა მეშინია, მეშინია. იცით რა სწავლდა ცოტათი ამერიკულ ფილმებში, აუცილებლად სიბნელეში ჩამქრალი სინათლის ფონზე, როგორ ეშვება კიდეზე ქალი და ამბობს, ო მაი გად, ო მაი გად, და რატო ჩადის კაცმა არის ის, ზუსტად ამას ვაკეთებდით ჩვენ, იმიტომ რომ წესია. ბავშვობიდან ვიცოდით, რომ უნდა შეგვაში. Мере კიდე უფრო გაშინებდა, რაც ალბათ მომე კონდა და მე დაგითხრათ, რომ ეს გასაჭირი განსაკუთრებული სიმძლავრით გამოიხატებოდა ლიტერატურის არჩევაში. ეს ასე იქნება სამოკაცობრიობა საერთოდ არსებობს. თუნდაც გავიხსენოთ ყველაზე კარგი რამ, ხალხური ზღაპრები, რომლებიც ყველას წარმოგითხავს და გვიყვარს. ოდეს მე დაფიქრებულ ხართ, რა არის ზღაპარი ციქარა. ეს ხო წესისა და რიგის მიხედვით ციკურად რადი ადამიანი იქ შეიშლება, თავზარდაცემული იქნება, ვინმე სტატი გითხავს ანანას ზღაპარი. ანანას ზღაპარი არის ყველაზე მხეცი ზღაპარი, რაც გიოდეს მე წამიკითხავს, იმიტომ რომ წაკითხვის შემდეგ ზრდასრული ადამიანი იწყებს ოთახში სიარულს, ბუთბუთს და ხელები შლას, იმიტომ რომ ვერ აფრიტიკებს, რა უბედურებას გადაეყარა, მაგრამ ასე. იწყება ხალხური ზღაპრებით, მე გრძელდება ადესერით, როგორც პატარა ზღვის ხალხულს, მიუხედავად ყველა მცდელობისა საშინელი ბედი ხვდაწილად. მერე არის ლადასარევი წითელქუდას ამბავი, რომელიც გარდა იმისა, რომ გელი მოკლეს, მერე კიდე სადისტურად ამ უყვანეს მოცვიდან ბებია და შვილიშვილიში ჩაულაგეს ქვები, გაუკრეს მუცელი და მერე გელი გაიქცა და ასკდა მუცლი და მეორე მოკლა, სტაბილურად ყვება. და ბავშვს ეშინია, მას ეშინია დევის, მას ეშინია ყველაფრის, მაგრამ რომ გონია, რომ სასკოლო ასაკში გეშველება, არა. აქ მოდის საკონტროლო გასროლები. იმისათვის რომ ბევრი იტიროთ და სუშიშის ძალი ხცევდეთ, ვის ძალი გითხავთ ბიძია თომას ქოხი. ვის გიტირიათ ბიძია თომას ქოხზე? ვის ძალი გითხავთ ვინია გადაიჩე ხა? არა გადაჩემი ხართ და არ გიტირიათ დავეჭერე ცუდად ვეყარ, მასლობინეთ. ამბავი გიქორისა, რომელიც რო წავიკითხე ოჯახს მასლობულს ბევრს უთხარი, რამე დაგიშავეთ თქო, მათ მითხეს არა. ტექნიკ უსახკარონი, სადაც ბგერი როდესაც შეჭამს ერთ-ერთ პერსონას, ის დღე ჩამცხოვრებაში დღე არ იყო. პრინციპში ითვლებოდა და ასეც გახდათ, მე ძალიან მოსიყვარულე დედმამის შვილი ვარ. მიუხედავად ამისა, თერი ჩემი ბავშვობა იყო დაფარული ვრუბლებით იმის გამო, რომ ყველა პერსონაჟი საშილად მეცოდებოდა და იქამდე დაღეცი, რომ თეფსზე, რომელზეც იყო გამოსახული დათრულია, თუ იმით მაძლებდა ციტყვაზე ფაფას, რომელიც დასანახავად მეზიზღებოდა, მე ვცდილობდი, რომ ეს
სტრაფად შემეჭამა, რომ სათუმია ადამ ხვჭვარი ყოლა, ნუ პრინციპში აღარ ვაყავი კარგი. მაგრამ ეს დაშინებებს ბუას სახით გადარჩი, მაგრამ მერე დაიწყო. Tu გაკოთილზე დაიგვიანებ მასწავლებელი შემიშა. Სულ შიშია, აუცილებლად მეშინია, სხვანაირად არ შეიძლება. Ანუ, ალბათ ადამიანის მართვის ყველაზე კარგი მექანიზმი არის დაშინება. Რა ერთხელ და სამუდამოდ დაშიდი და მოჩა და დათავდა. როდესაც იბადება კითხვა, ისე მეშინია, კაცმა არის, მაგრამ ფაქტია, რომ მეშინი. შემდგომ ამას ემატება მაგალითად რაღაც მე ტოტალიტარულ სახელმწიფოში გადადგმის საყურადღებოს შემდეგ თქვა სახელმწიფოს ზეწოლა. Როდესაც მაგალითად პოლიტიკურ ანექდოტს თუ მოყვებოდა ვინმე სახლში, ჩემი ოჯახის უფროსი წარმომადგენლები თვალებსაც ეცემდნენ და ფიქრობდნენ ხოლმე და ვინ დაგვასმენს, რომ არ გეკუნით 68-ში ვერ დაბადებული, მაგრამ ეთყობა რეპრესიების ამ ძალიან დიდყავს დროებს და გვეშინია. Мере იწება ის, რომ თუ კი ავტობუსში ბილეთს არ აიღებ, ფურდობად ჩადებება და აუცილებლად მოხვდები ჯოჯოხეთში. ჯოჯოხეთის იმდენი აღწერილობა მაქვს სიცოცხლეში მოსმენილი, რომ წესით აქვე უნდა შემოსულიყავი, მაგრამ რაღაც მოახერხე და ასე შემდეგ. Мере იწება უფრო საინტერესო რამ, ახალი ამბები. დაგურობ ხართ, ოდეს მე ახალი ამბების დამუშვებას არა, აღარ გადასარევეს გული. განსაკუთრებით ქართული ნიუსები გამოირჩევა ხოლმე დიდი ინტერნეტყველებით, იმიტომ რომ რაღაც ამბავი, რომელიც შეიძლება თეორიულად არ იყოს შემაშფოთებელი, გრძელდება ერთი წუთი და მერე 15 წუთი გაყურებინება, როგორ მოკლა აგურით ერთმა კაცმა მეორე, კარგად დეტალებში განახებით, აღადგენენ კადრებს. მერე ის აგრია მას დასტირის სანათესავა, მერე აუცილებლად მიიღო ჟურნალისტი მიკროფონით ნათესავთან და კითხავს, რას გრძნობთ ის კინის. ამ დროს იმედი გაქრო იქნება სარეკლამო ჭრა, ხო შეიძლება იყოს სარეკლამო ჭრა და იმ სარეკლამო ჭრაში აუცილებლად იქნება იმის შესახებ, რომ ბაღარათი და ნუგეშინია ქანში ჭამი. წარმოუდგენელი მოხდა და ტკბილები გაცვლიდა, წადი და იყიდე. აა, ვალებმა შეჭამენს, ყველაფერი ერთად ჭამდა, ნუ კატასტროფა. Мере იწება ეკონომიკური სიახლეები, რომლის მერე ზუსტად ხვდებით, რომ ბალახის ჭამაზე უნდა დაძაბუდეთ უახლოეს მომავალში. Мере, რა თქმა უნდა, სტიქიური უბედურებები, რომლებიც თუ ამ ქვეყნის ტერიტორიაზე არ არის, არაუშავს გადმოხარჯავთ ინტერნეტიდან და გავიგებთ ახალ ზელანდიაში, აი ნახე რა მოხდა და ადამიანი ცრტის, იმიტომ რომ წვიმს და ეხლა მასაც აუცილებლად ეს დაემართა. ცრტის. სპორტის იმედი მხოლოდ, მაგრამ მერე როდესაც აჩვენეს ერთმა ფეხბურთელმა მეორეს როგორ ჩააზღლა თავში ფეხსაცმელი და აა როგორ გააფრიეს ის და კიოდა და წიოდა და ამ ზანდან წარმოუდგენელია. შესაბამისად ესეც ცოტათ იგვაშინებს, ვისაც არეზარება გვაშინებს. მთელი ამ დაშინებების ფონზე საწყალობელ ადამიანს, რომელსაც მაინც არ გამოცდილება იმის, რომ არის ერთი სამყარო, რომელიც არის ერთი გარეკანიდან მეორე გარეკანამდე, იმ სამყაროში ცხოვრობს ვიღაცა, ვინც არის წიგნის გმირი. აი მასში ჩაზრდება და ყველაფერი იქნება კარგად. იქ ჩაზრდება და ძალიან კარგად იქნება საქმე. საქმე ის გახლავთ, ჩემო არაჩვეულებრივ რომ ახლგაზრდებო განსხვავებით თქვენგან, ჩემი ხრის ადამიანები აღარ კითხულობენ წიგნებს იმისათვის, რომ მიიღონ განათლება. ეს ეტაპი თავია. როდესაც 50 გვერდის განმავლობაში ავტორი გულმოდგინედ მაწვალებს, მე ვიმაჩნია, რომ ავტორი არაფრით არაა ჩემზე ძვირფასი, ისეთ ლესულია როგორც მე და შესაბამისად მე თავს მას არ გავაწვალებინებ, დაუხურავ და გადავდებ. Ой, интересно. Ага. Да. Амис გამო მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ყურების, ასე ვთქვათ, საკითხო მხდა წილა და ამ ყურებს სრულიად მომხდა. აღმოჩნდა, რომ დედამიწაზე არ არის მარტო და აღმოჩნდა, რომ ის პროცესი, რომელსაც ქვია საზოგადოების ინფანტილიზაცია, სრულიად მომხდა. ამ სიტყვით ანუ ბავშვობაში გადავარდა, არ არის მარტო ჩემი დიაგნოზა. საბოლოო აკარიში და მოხდა ის თურმე, რომ ისინი ვინც არიან წიგნის შესყიდვის უნარის მქონე, ანუ თქვენს ხართ დასაგვირველია, უბრალოდ ძირითადად ბანას თქვენ აქმნით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხართ სტუდენტები და თქვენი ცხოვრება ახლა იწყება და არ აქვთ იმდენ შემოსავალი, რომ თავისუფლება მისცეთ, რა ვიცი, მე და ტოლსტოის თხზულებათა სრული კრებული გააქანოთ და იყიდოთ, თუ მაგალითად არ ეგება საქმეს, ასე ქუჩაში ბუკინისტი არ არის გადიჟებული და 20 თეთრად არ გაძლევს ტოლს, რაც სრულიად ბუნებრივია და ასეც უნდა იყოს. უბრალოდ აღმოჩნდა, რომ ძირითადი წიგნები, რომლებიც იყიდება და აი ამ თემამდე მიდოდა მისი. ძალიან ცოტა ხნის წინათ, თარიღებში დიდად ვერ გვერკვევ, მაგრამ ძალიან ცოტა ხანი გავიდა, ძირითადიც კი არა. აღმოჩნდა შემდეგი რამ, რომ ამაზონის სისტემაში გაბედული წიგნების ათეულში უკვე მრავალი ხანია, ანუ ყარდა უმახიანად, რომ უბრალოდ ამას რატომღაც არ არის აქცევდა ყურადღებას, ერთ-ერთ პირველ ადგილას გასული არის ჰარი პოტერთან და მსგავს ლიტერატურასთან ერთად, რომელიც მე თავდავიწყებით მიყვარს.
ერთი ქალბატონის წიგნები, რომლის სახელით მე მართლა პირველად გავიგე, უფრო მინდა კითხრა, რომ ასოდენის რო კრიტიკული დამოკიდებულება გამჩნდა და ამოვლენის მიმართ, მე ვკითხეთ და დავწყვეტე, რომ როგორც კი მოხვდები იმ დასავლეთში, პირველ რიგში მის წიგნებს ვეკითხები, აუცილებლად გამოწერეს პერსონალურად. ეს გახლავთ ქალბატონი, რომელსაც ჰქვია იოანა ბასფორდია თუ ბესფორდ ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ არის შოტლანდიელი ჩემთვის გოგო, ძალიან ახალგაზრდა ქალი, რომელიც გამოსცემს ჩინებულ წიგნებს. ეს წიგნები არის შავფეთრი, ერთ წიგნს ჰქვია ჩემი ოკეანე, მეორეს ჰქვია ჩემი შარდოსხური ბავი. გაგიხარიათ ესეთი წიგნებია, რომლებიც არის პრინციპში არაფერი, შინაარსი არა, ესეთი წიგნი, რომელსაც ვხარჯ სუხანი ტომი ამან ძალიან მადუგეშა. გადაშენდა იცით რა არის გასაფერებელი წიგნები. პირველი ვიფიქრე, რომ ოპა, მაგრამ მერე როდესაც გასაფერებელი წიგნების რამდენიმე გვერდი აღმოაჩინა, რომ რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით ვიფიქრე. მერე მიწოდა, რომ ძიმე დიაგნოზი მაქვს, აუცილებლად მოვახერხე. უცებ გეტყვით, როგორ რა ხდება. არ ვიცი, დაგვრობები ხართ თუ არ, მაგრამ ის რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ზრდასრული ადამიანებიცაა, ერთგვარად ბავშვობაში არიან გადარჩენილი, გახდა ძალიან თვალსაჩინო უაღრესი. რანაც ცოტა მინახავთ 50-ას გადაცილებული ქალი, რომელსაც ჩანთაზე სრული სერიოზულობით აგებული პატარა ფუნფულა დათვლია. სიცოცხლე დათვლიებით არ გინახავთ ქალები? აუცილებლად გინახავთ. ჩუპა-ჩუპსის ლოგვით ქართული პროფესორი არის შემოყრილი აქვს. თუ კი საზოგადოებრივი ტრანსპორტით გზავრობთ, რამდენჯერ გინახავთ, რომ ზრდასრულმა მამაკაცმა, რომელსაც ავტოხიცკი შეიძლება ეკეთოს, ამოიღო თავისი რომელიღაცა ფონი და იწყებს თამარს, სადაც დარბიან ფერადი ბურთები, პი-პი-პი-პი შვებია და კაცის გულია ჩართული და გიჟებული სახით ეთამაშება. თამაშობს ჭკუაზე არ არის. კეთეს გეტყვით. ერთი ხანი მქონდა სრულიად პრიმიტიული მცდელობა იმისა, რომ დამოუკიდებლად მესწავლა ესპანური ენა და ამისთვის გადავწყვეტე, რომ მიმემართა თამაშისთვის, ესეც უკვე დიაგნოზია, ხო, არა პედაგოგისთვის, არა მასწავლებლისთვის, არა სერიოზულ, არამედ თამაშისთვის, რომელიც რაში მდგომარეობს, იცით, ფეისბუქზე არის თამაში. მდგომარეობს იმაში, რომ არის რაღაცა უსახები, მოკლედ, ისტორიაც კი წავიკითხე, ეგრეკი, არ არის საკვები, ესპანურად გავხსენე. მე მეგობრებო, ამ პრინციპით ვისწავლიდი რაღაცა ნივთების დასახელებას, ანუ არის ოთახი და სრულიად სერიოზულად დასრული ქალი ვიღარ და კლიკავ და აი გავარტყამ თუ არა სახელწოდება ის ნივთია თუ არა და მიხარია თუ კი მოვიგე, იმიტომ რომ როდესაც ეს აიწება, ის შვება კლინ-კლინ-კლინ-კლინ და ის შვები მე დავაკეთებ, მაგრამ უკეთეს კეთოთ, მე რა მოაჭერა, ძალიან მეზარება ესპანური სიტყვებით ძებნა, იმიტომ რომ სხვაც უფრო მაღალი ქულები აქვს. როდესაც სანამ ესპანურ სიტყვას ვეძებ, რომლის მნიშვნელობაც არ ვიცი და უნდა ვგუგლო, ამიტომ ჩემთვის გასაგებია ენაზე გადავედი და აბსოლუტურად სერიოზულად თამაშობ რაღაცა კონსოლის აგების თამაშს და უკეთეს მოგაცემს კიდევ. ჩემი ფრენდებას წოდებული ფეისბუქ ასე ვთქვათ მეგობრების დაახლოებით 80% აღმოჩნდა ამავე თამაშში ჩართული და მე მეგდე რომ მარტო მე არ ამაქვს საქმეს უკვე, იმიტომ რომ ბარტლა ზრდასრული მამაკაცები, რომლებსაც უკვე შვილი შვილი ყავთ, ქალები, რომლებსაც წესისა და ლიგის მიხედვით ნამდვილად არ მოცლიათ და სხვადასხვა სხედან გამომეტყველება ადამიანს წარმოვიდგენიათ მარტო დოზის კომპიუტერთან და ეძებს ბუზის საკლავს და დაარწყავს და გაუხარდება. ჩვენ თამაშობთ, ყველა თამაშობს და აღმოსავლ თამაშობენ გიჟურად. პირველი შეხება ჩემი და მაკინტოშისა, ეს იყო ერთგვარი, როგორ გითხრათ, კულტურშოკი ჩემთვის, როდესაც ეს ნივთი გაიხსნა. ესე იგი, მე ჩემი არქაული ცნობიერებით და ბიბლიური წყვებით შევაზღდი ცივილიზაციის ტალღას, იმიტომ რომ გაიხსნა ეკრანი და იქიდან არ ფიქრობთ ამაზე და სწორია. ბურთები ამოცვიოდა და ეს ბურთები ხტუნაობს და პენ-პენ-პენ-პენ შვებიან და იცით, მე 60-დან ავიბადე და ვერაფერს ვერ მივხვდი, რატომ მეყრის ბურთებს და რატომ მეყრის პირში საღეჭ რეზინს და რატომ მეუბნება, გინდა ფილმი გადაიღე, არ მინდა, არ ვიცი ფილმის გადაღება, ეხლა შენ უნდა დაარედაქტირე, არა, მე სხვა რაღაც, მე ვორდის გახსნა მინდა, ხო კარგად მაგ საქმეს, არა, ეს ბურთები ხტოდა და იყო გადასარევი და მაშინ მივხვდი ძალიან კარგად იმას, რაც მე წავიკითხე და აღმოჩნდა, რომ ამას მეკუთვნა პრობლემას ყველა. ჩვენ გვეთამაშებია სულ თამაში. სულ თამაში ვართ 24 საათიანში. ყველაზე სერიოზულ სემინარზე, რომელიც მიუძღვნელია ადამიანთა უფლებათა დაცვის კონვენციის, ადამი ზოლიად სერიოზულად გამოვა სერიოზული ადამიანი და გეთამაშებათ და საბოლოოდ ძალიან გახარებული ხართ, იმიტომ რომ გაქვთა მიიღე, იმიტომ რომ მოიგეთ, მოიგეთ და გაქვთა სახში მეტაქვს სულები. რაღაცა მოხდა და რა მოხდა ძალიან რთული რასაცხელი იყო, სანამ არ მივადეთ ჩვენ ქალბატონ იოანა ბესფორდის
ციგნებსა რაც ამეკითხე მისი დიდი ანალიზი. ციგნები როდესაც გამოჩნდა, აღმოჩნდა დიდი ბუმია, არა მარტო ამ ციგნებისა, როგორც მეორე ამბავიცა 12 ფენიანი ფანქრების ნაკრებები გაიყიდა წარმოუდგენელი რაოდენობით. გოგოი ყოველ ბიჭებო, აქ ლაპარაკი არ არის 15-ზე და 50-ზე. აქ ლაპარაკია 100,000-ზე კვირაში. წარმოუდგენელი რაოდენობით და ფანქრების ინდუსტრიას ცოტა ცუდად დაუდგა საქმე, არ ვთქვით, მართლა ვამბობ. და ეს არ ხდება სადღაც წარმოუდგენელ სივრცეებში, ეს ხდება ამჯერად ევროპაში, ამერიკაში ტოტალური ბუმია და რამაც მომხდენ მესამე ტომის გამოსვლა ჩინეთში, რომელიღაცა სტამბაში დაგვიანდა და ჩინელი ხალხი მრავალ ათასწლიანი ტრადიციის მქონე და დიდი ლიტერატურის პატრონი სრული სერიოზულობით იქნა მანიფესტაცია იყო სტამბის წინ, იმიტომ რომ ადამიანებს მიეცათ, რომ სტამბა ბოროტია და უნდა რომ მათ ნევროზი დაემართო. ადამიანები ამ წიგნებს კითხულობენ არ გეგონოთ რომ მხოლოდ ქალები, იმიტომ რომ მამაკაცები როგორც წესი ამ დროს ფიქრობენ ხოლმე არ. კაცები და ქალები კითხულობენ და მერე იწება ამბავი. ისინი შედა 12 საფერიან ფანქრებს ხსნიან და იწყებენ გაფერადებას და უყურებენ ერთმანეთს. შემდეგ რა ხდება, იცით, ვინ ძაან ყოჩახა გაფერადებს, ისინი ამას სურათს უღებენ და ფეისბუქში მეგობრებს აჩვენებენ. აი, ესე უნდა შეგონე მარტო შენ და აი, რთული გასაფერადებელი, ანუ ეს საბავშვო არა. ძალიან რთული ამბავია, ბანდანებია, წაყოლებები ამ 12 ფერი. და ადამიანი იკეთებს სათვალეს, იმიტომ რომ ამას აღში უკვე ცოტა დიუჭის, ისახვა და აფერადებს. მოხდა ჯანკი. პირველი ვინც აღშფოთდნენ არიან ეწოდებული კულტურ პესიმისტები, რომლებმაც თქვეს, რომ აი ჩვენ ხომ ვიცოდით, რომ ლიტერატურის საქმე ძალიან ცუდია. რომ საზოგადოება აღარ არის წიგნები და აი ჩვენ ხომ ვიცოდით, აი ბოლო ეტაპი. წინა ეტაპი ხო იყო ჰარი პოტერი, როდესაც ადამიანებმა გიჟივით იყიდეს ზღაპრები და ზღაპრებს ჩაუსახდნენ და აღარ გამოდიან. აი მე ხომ ვამბობდი მე კულტურული ადამიანი, რომ ყველაფერი დაღმა მიდის და ძალიან ცუდადაა საქმე. აი ხედა ჩარტებში მეათე ადგილას მუნდა მარის რაღაცა წარმოუდგენელი გასაფერადებელი წიგნი. ეს ერთი მეცეთე ხალხის. მეორე ნეროპლების აბსოლუტურად ბოლშევიკური მათი არსებობის არიან ეგრეთ წოდებული ანტიამერიკანისტები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს შემოაგდო ამერიკა. ის ფაქტი, რომ ფარი არის ძალიან გულწრფელად აბსოლუტურად ალალა შოტლანდიელი და არაფერიც არ შემოუპიარებელი, მიუხედავად ამისა ამერიკამ შემოაგდო, იმიტომ რომ ჩამოთვლას არ დავიწყოთ, მე მგონი არგუმენტები ყველასთვის ისედაც ნათელი. ну и сам говорит дайц куна жатпас рацария. მე სამე ნაწილი აღმოჩნდა სრულიად შესანიშნავი მოწინააღმდეგეები, რომლებსაც ну რაღაც კითხეთ, ამით მომიხიბლი. ესენი არიან პოლიტიკურად ანგაჟირებული ნაწილი საზოგადოებისა, რომელიც თვლის რომ რეალობისგან გაქცევა აი მეორე ბიდარმაერის სინდრომი, ჩვენ აღმოჩნდა რეალურ სამყაროში ცხოვრება და ნაცვლად იმისა, რომ აფრიკაში მოშიშილი ბავშვების უფლებებისათვის ვიბრძოლ, ცხედავთ და ვაფერადებთ ოკეანეს. რაც არანორმალურია და და მეოთხე ნაწილი, რომელზეც რა თქმა უნდა ქართულ და ევროპაში არ უნდა ლაპარაკობდნენ, მაგრამ მაინც ვიტყვი. იმიტომ რომ მათი ხმა ძალიან კარგად ისმის და მეგონხებული ვარ. ეს არიან აღშფოთებული მამაკაცები, რომლებიც თვლიან, რომ ქალი როდესაც ის სახლში და საათობით აფერადებს წიგს, ის არც ძედად ვარდა, არც საყვარლად, არც ცოლად, არც მზარეულად, არც მათ და საერთოდ ანაყოფი ბედურებაა ეს. ძალიან მაგარია. არგუმენტები მოწინააღმდეგეთა იყო წარმოუდგენელი რაოდენობით, მაგრამ აქედან არის ერთი გადასარევი არგუმენტი. ვისაც არ გეზარებათ გვაშინებთ, ჩვენ არ აღგვინდა რომ შეგვაშინოთ, ჩვენ არ გვინდა რომ თავზე მოგვახვევთ რაღაც იდეები და ნება მომეცი, დაგჭი საკუთრათავთან მართ. ნება მომეცი და ამჯერად შვიდობიანად გავაფერადო ის რაღაცა სამყარო, რომელიც მე მომწონს თუ არა, ეგეც შენი საქმე არ არის. შენ ხარჯზე ხო არ მეტია ის გასაფერადებელი წიგნი? არა. ბუა ხო არ ამოფრინდება იქიდან? არა, 12 ფერის საღებავი რა დარწმუნდებია ყველა ჩემ ბიუჯეტს, ვერანაირი და გარდა ამისა შემოვტანე მე ვარ, ამიტომ მოდი ჩუმადი თავი და მე ვაფერადებ. და მე ვაფერადებ და ვაფერადებ. თუ გამეხარდება ამის გამო თუ გამაში დავიძინებ 3 საათი. რა შენი საქმე? სინამდვილეში მე ერთი რამ მინდა მხოლოდ კონკრეტულად, რომ მოვწდე რაღაცას, ავიღო და ვაფერადო. მოვწდე რაღაცას იმის გამო, რომ უბრალოდ მეშინი. ანუ შეგიმჩნევია თუ არა და ალბათ კი. მოდით გულზე დავიდოთ ხელი და ვამიაროთ. თუ კი წახვალთ დასასვენებლად სადმე შორეულ შენია კუნძულზე, სადაც იქნება გოგჯი ზღვა, თეთრი კლდეები, გადასარევ ლამაზი გოგობიჭები იდგენენ და თოლიები იჭრებდებიან გარშემო. და თან იქნება წასაღები დიდ ზონას, ხოლმე წაიგებს და წიე გამოწიე სამი წიგნი. ის დიდი ხნით მიდიხართ რა. მე რატომღაც ტანჯავს ეჭვერო, არც ეს თქვენგანი არ წაიგებს გვიმდა გრანს.
მე მეცაც მოგახსენებს და ამაში დარწმუნებული ვარ, რომ არ ამგონია, რომ რომელიდან სამოთხეში გადაწყვეტოს, რომ უნდა დაჯდეს ახლა და წაიკითხოს თავიდან ბოლომდე კონსტანტინე გამსახურდიას დავით აღმაშენებელი. არამჯერ. მაგრამ თუ აღმოვაჩენთ, რომ მიგაქვთ ტრილოგია ჰინდი, მიგაქვთ ჰარი პოტერი, მიგაქვთ შიმშილის თამაშები და სხვადასხვა, ჩათვლილო აბსოლუტურად ბუნებრივი ამბავი, იმიტომ რომ გულწრფელად რო გითხრათ, ასე ვერ მოგიქცეოდი მეც. მე წავედი დეტექტივებს, იმიტომ რომ დანამდვილებით ვიცი, რომ დეტექტივის ბოლოს ბოროტს ვინმე დაიჭერს და სიკეთე დაიმარტოთ. მე აუცილებლად წავედი სანტეზის, იმიტომ რომ იქ ვიცი, რომ იქნებიან ძალიან მაგარი ბიჭები, რომელიც უფრო ბიჭები არიან, ვიდრე ბიჭები ზოგადად. ძალიან მაგარი გოგოები, რომელიც უფრო გოგოები არიან, ვიდრე წარმოგვიდგენი. იქ იცით ელფებიც იქნებიან და ტროლებიც და მეცაც კეთო დრაკონის კი გადამეტყვეს რამე როეყოს. და საბოლოოდ აუცილებლად გაიმარჯვებს ბიჭების ბიჭი. ყველაზე მაგარი ტიპი დედამიწის უკს. აი ამით ვიქნები ბედნიერი. ხოლო როდესაც ჩემი ხმის არ მოვიყრებით, აღმოაჩენთ, რომ სიამოვნებით წაიდებთ იმას, რაც ბავშვობაში წაგიკითხავთ და გადავიკითხავ, იმიტომ რომ კარგი იყო, ის დიდი თავშესაფარი. აი ამ თავშესაფარში ავიღებთა შევძვებ. ერთი ასეთი ისტორია იყო სწორედ შიშთან დაკავშირებით, რომელზეც არ ვიცი მანამდე მე ფიქრია თუ არა. შიში, რომელიც ის კი არაა, რომ გარეთ გავადი, ნამდვილად ვიცი, რომ ღუა არ შემხდება. ნამდვილად ვიცი, რომ ყაჩაღი არ დამიხდება, იმიტომ რომ მეტყობა და ვერაფერს ამომაცრის ჯიბიდან. ჩემი ხმის ქალებს გასაუპატიურებლად მანიაკები ძალიან იშვიათად დასდებენ. ქუჩის ძაღლის ნურა მიყვეს და წავა, საბოლოო ანგარიში შესიმდილიში ისე არ არის ლაპარაკი. მაგრამ აი ეს რაღაცა უცნაური, რომელიც ეტყობა ხმა ბავშვობიდან წამოვიდა და დღესაც რაც არ უნდა ჩავთვა, აუცილებლად ვინმე დაუზარმოდ ეცდება რომ შენაშინოს, ეს რაღაცა რა შეგოდა დიდად, ვერმოქცი სანამ არ წავიკითხე, კვლავ და კვლავ ზღაპარი. დიდი ზღაპარი, ერთგვარად ფენტეზი, ერთგვარად ევროპული ზღაპრების გადამღერება, კორნელია ფუნკესი, სადაც აი ამას კი გიაბობთ, სადაც ხვდება გმირი, რომელსაც იცნობთ ყველას, აბსოლუტურად ყველა. როგორი რამ არის, იცით ალბათ ყველა მიცით, რომ სადღაც არის არკეები, რომელშიც შეიძლება გაიარო. ახლა ეს არკე სადღაც ხვდება კაცმა არის ის. ისეთი დაბინდული სარკეა ცოტაოში და ყოველად მოულოდნელ ადგილას შეიძლება იყოს. შეიძლება სადღაც საზოგადოებრივ ტუალეტშია, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება სახლში გაქვთ. არ ვიცით, სარკეა. და იმ სარკეში როდესაც გადააბიჭებით, რაღაცა სხვა სამყაროა და სინამდვილეში ისიც სახი თათო სამყაროა, მაგრამ ძალიან მაგარი სამყაროა. და იქ გადაბიჭებულმა ერთმა ძალიან მაგარმა ბიჭმა შესანიშნავი პროფესია შეიძინა, იცით რა გახდა, საგამძურების მაძიებელი. მას შეკვეთებს აძლევენ და შემკვეთისათვის ის მოიპოვებს თითოეულ ქულს. შვიდმილიანი ჩექმების პოპულობაც შეუძლია რამე როეყოს. უბრალოდ რა მოუვიდა ისეთ მარცხში ემთხვა ფერიასთან დაიჭირა საქმე. და ის არიცოდა, რომ ფერიასთან სიყვარულის გაბმა არკეს, იმიტომ რომ მიატოვა, მერე ფერია ძალიან სისხლიანად იძიებს შულს. აი სხვა ამბავი. და ერთხელაც თითით როგორი გამოხდა ამ გადასარევკაც შეხვდა ის, ვისაც ასევე იცნობთ, მაშინ ხაფანში გაბმული მელა. მელა ხუდა. ჟღალი მელია, თეთრი ფოჩი ჰქონდა გულზე, აქაც რაღაც სილამაზეები. ხაფანშია, მე ხა მელა ხუდას რატომ ასაბავნენ ხაფანში, ყველა მიცით, ან უნდა გაატყავო და შუბაში იკერო. ანარადა, ნუ დაში იმისათვის, რომ ხათამიშ შეჭამა. მას შეეცოდა მელაკუდა და გახსნა ხაფანი. და ძალიან სწორად მოიქცა, იმიტომ რომ მელაკუდა აღმოჩნდა, ყველანი მეხვდებით, ხო? მაქცი. ჩვეულებრივი მაქცია ჩვენი მელაკუდა, რომელიც სინამდვილეში ძალიან მაგარი გოგოა. უბრალოდ როდესაც საქმე საქმეზე მიდგება, გამელაკუდდება რა მოხდა. და რა თქმა უნდა, ეს ამას თქმა ხო არ უნდა, ჟანრის კლასიკა, თავდადებით საგანძურების მაძიებელს და მელაკუდას ერთმანეთი ძალიან შეუყვარდება. და რა თქმა უნდა, მოხდეს რამე საშინელი ამბები. და გრძელ სიტყვას მოკლედ ვიტყვი, მელაკუდა აღმოჩნდება ლურჯ წვერასთან. ლურჯ წვერას ზღაპარებს ბავშვების შიში, ის გახსოვთ. ვისაც არ ახსოვს, შევახსენებთ, ლურჯ წვერა არის უაღრესად სიმპათიური მამაკაცი. ნუ არ იცით როგორი სიმპათიურია, ძალიან სუფთად გაპარსულა, სახითად სუფთად. და უბრალოდ რო ესდება ეს წვერი, სამარცხვენად ლურჯია. და ლურჯ წვერაზე ყველამ იცის, რომ რაღაცა ცუდი კაცია, მისი ცოლები კრებიან, რასაც კრებიან კაცმა იცის. და აი ეს ამბავია, რომ ცოლების კვრელია სინამდვილეში ლურჯ წვერაზე. საბოლოო პატარა მებაკუდა, როდესაც გვარს მოედება, აღმოაჩენს, რომ არის ციხე სიმაგრეში, რომელიც გარშემო არის უსიერი ჯადოსნური ტყე, მოჯადოებული ტყე. და დიდი სუფრა და ეს ლურჯ წვერა, რომელიც იცით რატო არის მუდმივი, იმიტომ რომ ლურჯ წვერა მის მიერ მოგლური ქალებიც საზრდოობს. რამდენ გოგოსებს შეაცდენს, იმდენი ხანგრძლივებს სიცოცხლეს. და სულ არის, რა არის ჩვენი ლურჯ წვერა. მე ამას ვიწყურებ ფიჟებით.
Μια που δεν είναι μια ροήτσια, του είπα στον Σέρβο τρώει ο παρακότσο. Με ο βάρο μακτσίο, έχω να κάνω μέχρι τότε. Με ο βάρο, θα είναι κόκο, έχω ρόγκο πονίο, με σένι, με σένι. Αυτά στη δεύτερη, αλλά ο νεμικρό. Μον κλαβό, αλήθεια, το πώ σε μέση. Που αυτό είναι ένα νεαρό ροήτσια, αλλά ο κλαβό, αν το δω, το με σένι, καθώ παρά με μην το πατάρα με το κουτά. Με ο κουτέ, με ο δύο παρακότσο, καθ' ένα κουτρά, μακτσία, αϊλά. Убравот луштво е да се одзел ламаз, ма би да дете шави таси да се. А ние там бе да бе шави таси. Луштво е ок нево, ше на обад гони ово, ме хале би си сфронте, јо да се суле ле, то што се. А дали јо тук инде ваха ме лео, а, ме у хале би шиши псаке поти, сави до, че мо охо. Ода не хао бе ше на шега шиви, кода, ес таси руга и все го, ше не шишите. Ше на агари кнегу идо, ме да ме го так идеја таси леоли ме кнегу, ме да луштво е. Εδώ που δεν έχουμε όλα, αλλά μισή μια χέρι, λαλαλα, μου τσίτσο λίγα, έχουμε λίγα, λαλαλα. Δεν ζω μια ώρα, αγαπητέ πρόβλημα του λίγα, πάνε εδώ. Τα κατά άχετε, σπάντζρι. Τα μοντζα το ούτου πέσε, μόλις μισή σαγωνένη κάτσε. Τα μοντζα το ούτου. Για πατάρα με εδώ που δεν πήγε, ξέρω ότι κάτσε τα ημίπεδα, μην τώρα μοντζα το ούτου πέσε, πέσε μόνο. Τα κάτσε πάντζρι, βελίτσκα. Σήμερα τέτοι, τρέτσι, τσαβαρτά, βούρτσο, ελα, στάσι. Δεν πήγε, βελίτσκα. Είσαι ψήσι. Αν ξέρω πως ψήσι σε ρωτήστε. Σαν πω τότε, από τότε μου άρεσε να μας σας δημόστε, όπα τρόμπες σας πω, δεν μετά το πόσι, να τους ρωμένεις σας δόψ, αν ψήσι. Τα ψήσι, τα τσάβεις, τα τσούμε, σχόλ, δεν μετά το πόσι, αφού λέω, αχ, μου τότε τι είναι, πήρω μου λεψίτσι. Κουάσι είναι, πέντε, όμως είσαι, ρωμός πάω σώπαση. Όταν σας δούς τα τουίτσι, τρώ. Ρωγόρι αν πάμε έτσι, του κατά τρία, δεν μετά το πόσι, σαν πάσι, κατά αν είσαι χαρτουάρα δάρμπαση, είναι δίπιτ φιέλντα, με το αχλόρο τσάμες μέρο φανταστικήσα, θα δεν δεξένε, πάμε το τκανή με τη μακμένκο, είναι σάιμα και σμοτρόβαρε. Σρούλια τσάρμα ουγγενέρε πλανέτα, αυτό τώρα τα δασάρε. Σαν δε τσάρις κάρτη χάβα, σαν δε σπουνή παμσουενίερε, αν κατσεμπελή άρα, πάλα περί κάρτατα. Τα αδεμιένε, πήγα τα τσματάρου κολονιζάτσια μου αυτήνε, να μου πάνε τίσα, τούμψα ή τραγάτσα μαγό καβιτάρα που λέρ στο ευεαρτσχόρουμε, μαγρο Μόγον τράβης, η τσίτρα αντέ δεν γίνει με κάνουν σχέσεις πτζέρα, αλλά τρόπος θέσει όρο όλοι σαν σαν. Τότε σε τσάντη σε αυτό με εξπαιδίτσια, μάτ όλο με κάρτα τους λίγεψτε, η τσίτρα έχουν σχίσει σαν να σχέσει λίγη σαφέ. Πέρα πριν το έχουν τέλει, αλλά σαν χείς μόστρες όρος, αν πλάνε τα ζέα σε τύρος, άμα τα σε αρχήν. Τα ρόπος θέσει ούσουεμεν, άρα θέσει έρμο χαλακέψ, άρα με τις έλες κατά δεν μου κάψεψ. Κάτω όρπε τα όλα κάτσε άγνωστε βέβαια. Τα έτσι τραγνωστε βέβαια, πάνε τα πολλά ζεμάτα. Τα σπίτσι κατάρτσε βέβαια, τα δεύτερα. Ρωμα έτσι μέχρι το πάρα άρεσε. Με σίσι σου λαρά έσα σίσι. Έσα ρε πάω σούρι, σίσι επίσης πλανέτα. Γάμι τη συντημότη. Κάρετ, να βάτσα κάει σκυνέλεψε, έτσι πουόα, ταυρίκο. Μιλίτσια μέρη, ουδιανή κάτσε. Τα μάτλαν τραβείς τα αυτοί στα σόλεπα, πολλά πολλά ζε καρδατήσει. Όντα κατά τρία δεκέτλες και τα ούτε κατά ηχούρος σαπάνι, μακρά τα ακούσε τώρα, βέβαια, τα γεντζίνευα, τα είσαι εσύ άγαρα, σαν το. Τα έχουμε στα ζούστα τα αμπούξιας, κατά πάρα πολύ σαν βλέπισα, ας ούλεπεν οι στιγνεύοι, όμλεψα τρες τρεόπιτ, τσότα τη ηρωνιούλα του ούρεπτ, μακρά ψαγόλου άγκαρι, είσαι αγνώστα, ψούμα του χμάμα, μα πάρα τη τρούς, ότι πήρε τσάμι. Ես արես պիրվելի ծիգնեմի ճիշիսար, ամոսը չէ գուզլի է ուծոտոտ թավսուշվելի ծիգնեմ։ Ասետի թավսուշվելի ծիգնեմի ուխարը։ Մատքույ աստի պիտրը դա գամդի դրդի, ռոգոր վիշողոտ պիրվելի միլիոնի, ռոգոր վիշողոտ կացի միլիոների, ռոգոր դավիտլոտ որմոստը թրամետի կիլոգրամի էրդ տրեշի, ռոգոր ավաշելը ծախրի սանոց լարատ, դա ասեշ ենք էք, իծիտ ասետի ծիգնեմ, ալբատից, ես այն կատասարևի լիտերատուրը, ռոմոզ ես խալխի անգուսով, արգիտ խուլուս, հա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 հ
Τα ασούσουαλια τσίγνα της κατηγορίας συγκλαντής ασέβε, ρόγορ καβάνε πως τάβλου μοτσέβας, δεν θα λένε σαν τέλεσο. Καυσότε σχέση αρισταλή τσίγνα, ρόγορ μάθλον ουσιαός. Η τουλούπ τσίξ τα απαραίτσελη, με το σίτσος που δίνεις θα πάντα μοτσέβα τσάγνητα, μα πραβήνε ένα μοτσέβης που στάβει τα νεπεβασά, κατά σαρεβες νέα ανταμιαν ημάτεψ, άμα δε αυτό πάντα τσέρα με ώρα τσίγνα, ρόγορ τα βικλότ. Θέλεις ότι από πάρκο, τα πολλά παιδιά. Αριστεί την εμπειρογνώμη σα και του κουλουπ σχολείου, θα ήταν τελείω και με του υπασί Bridget Johnson, μαγαλύτερα.
Мамакацები მარსიდან არიან, ქალები ვენერიდან. ხუთი რჩევა, როგორ არ გავასრულებინოთ თავი მამაკაც და ყველაზე მაგარია, რომ ყველა დარწმუნებულია, რომ ამ ციკლებს კითხულობენ მხოლოდ ქალები და ეს არის წკნარი სიცრუე, ჩემთვის პასუხი, იმიტომ რომ არაერთი მარტო ცხოვრება მამაკაცის თავაზე უკან. ამაში შედის ეგოისტის ბიბლია, ოჩახი გოგოების ზეცა შეხვდებიან ცუდები, სადაც გაუხარდებათ და ეს თავსუშველი წიგნები არის ძალიან მაგარი. თქვენ მას კითხულობთ და კითხვის პროცესში ამბობთ: ისინი არის დასტური იმისა, რაც ისედაც იცით, მაგრამ მას თქვა სისტემატიზებული და ამიტომ მიადგები და კითხულობ და ორი შეგრძნებაა: ერთია, რომ რა ჩვენი ყოფილვარ, ამის დაწერაფონის შეხედვა და მეორე, ამის გაკეთებას რა უნდა. მე ჯერჯერობით არავის ვიცნობ გულწრფელად, რომ გითხრათ, რომ მას პირველი მილიონი გააკეთა ასეთი წიგნის მერე, მაგრამ ვინ ზღვა ხდება, ყოველ შემთხვევაში ფაქტი ის არის, რომ როდესაც ადამიანი იწყებს ამ წიგნის კითხვას, ის გამოდის იქიდან, სადაც არის ბუა. მორჩა, მას ბუა არ ეხება. აი ამ ორ გარეკანს შორის ის არის თავისუფალი ბუას. მეორე კატეგორია ასეთი გადასარევი წიგნების არის ის, რაზედაც ვიცი, რომ გაგიკვირდებათ, რომ ამას ვიტყვით და თუ სადმე ბუა იქ არის, დიდი რაოდენობით ეს არის დეტექტივი. დეტექტივები, რომლებიც კვლავ და კვლავ დანამდვილებით ვიცი, რომ ნაწილი საზოგადოებისა და ძალაპარაკია დეტექტივი და შვება. ოღონდ კითხულობს გიჟივით. მაგალითს მოგიტანთ, ერთხელ ამ კედლებში სწორედ ჰქონდა შეხვედრა არაჩვეულებრივ გერმანულ ფილოსოფოსთან, რიდიგერ საფრანსკისთან. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი კაცი ამის საერთო ცხოვრებაში შემოყრი. და ერთხელ მაჩუქეს წარმოუდგენელი რამ. ეს იყო მრავალ ევროიანი ქვითარი წიგნის მაღაზიისა, ანუ საჩუქარი აი ამ ევროების მოცულობით შემეძლო გამომეტანა ეს წიგნები, რომლებიც მინდოდა. ჩემი იყო, დიახ, ჩემი. ოღონდ წარმოიდგინეთ, რომ ხართ სამსართულიან წიგნის მაღაზიაში და გაქვთ მხოლოდ და მხოლოდ 500 ევრო და ამ სულგუნებაზე ხართ, იმიტომ რომ აბა მე დაიჭი. დიდი სიმწარე. და გასმა მითხრა, რა თქმა უნდა ერთჯერ მანკერი წარმოეყო. მეთხარი მანკერი ბატონს. მე ვიფიქრე, რომ მანკერი არის ალბათ შვედური ახალი ფილოსოფიური ტალანტის ფუძემდებელი. ჰემინგ მანკერი, ვისაც გეყვება სახელი. ჯერჯერობით არა, იმიტომ რომ მე ეჭვება, რომ როდესაც ამ წიგნის თარგმნა დაიწყება, არავის საჯარო ლექციებზე არის. ყველა იქნება სახლში და იქნება ჩაბჟირებული ჰემინგ მანკერის დეტექტივებზე, რომლებსაც აქ რამდენიმე პლუსი. ერთი არის სქელი, სუშენია. აი რომ დაიწყებს 3 დღე თავისუფალი ხარჯარი და მეორეა რომ აი კომისარი ვალანდერი თავდაპირველად უყვარს არა მარტო შვედეთს, არამედ მეუღლე მთელ დედამიწას და მესამე რომ ბევრია. უბრალოდ ჰენი მანკერი გასულ წელს გარდაიცვალა და მე კინაღამ გავყევა. იმიტომ რომ მე ვხდი რომ მორჩა, უკვე ყველაფერი წავიკითხე. და ახალი არ იქნება და დავიწყებას იცით როგორი მაგარი დეტექტივებია. სრულია წარმოუდგენელი გიჟური ამპლიტუდა არის სამხრეთ ამერიკიდან რა ვიცი, ჩრდილო კორეამდე სრულია გიჟური ამბებია. ძალიან მაგარი. ამ დროს პატარკუ არ დავიწყებ მანკერზე ვაფრო. დეტექტივებს ადამიანები გიჟებით კითხულობ. რუსულ ენაზე წამკითხო საზოგადოებას, არ ვიცი დარბაში ხართ ასეთები თუ არა, აქვს ხოლმე შექმნილი ჯაჭვი. ასეთები იყვნენ, მაგალითად დედაჩემი და მისი მეგობრები, რომლებიც ეგრეთ წოდებული აკადემიკოს თეატრი, რომლებიც რაშიობდნენ იცით ყველას ერთად ყიდო, ახლა დამთხმა იყო ბიუჯეტისთვის 90-იან წლებში, მაგრამ ერთ-ერთი ყიდულობდა მეორე-მეორეს, მეორე-მეორეს, სამ-მესამეს, ეს იყო დამცოლას, მარინინას და სხვათა და სხვათა, ზეს უზირასავე დეტექტივები. იკითხება ერთ დღეში, ჯამის დროს, რა ვიცი მე, ტრანსპორტში და სხვადასხვა, უბრალოდ იმას სახლში გვარდაიტოვებ, რა უნდა უხდეთ. ამიტომ გადასცემ და ეს წრეზე დადიოდა ეს დეტექტივები და როდესაც აღმოჩნდა, რომ წრეში ჩაფჭიქი მეც გიჟივით, მითხრეს და წადი და შემსაყიდეო, რომ ეგრე არ არის, ხო მარტო ის არ იყო, შენც რაღაცა უნდა ჩაიგდეთ. ესეთი სიგიჟეა. სასიყვარულო რომანები. გინახავთ, გარეკანი არის როგორც წესი ჭრელი, ზედა კერდიანი ქალი და ძალიან ხარბეჭიანი მამაკაცი, უკან ჩამავალი ზეა და ვიღაცა ვიღაცას კოცნის. როდესაც დაუბერდები და უნივერსიტეტში აღარავინ დააპატიჟებს და გასაყიდის სახლში აღარაფერი დამჭირდება, რა თქმა უნდა დავიწყებ სასიყვარულო რომანების წერას, იმიტომ რომ უკვე ვიცი როგორ კეთდება. თუკი ხუთ წელს წაიკითხავ, გარწმუნებით რომ მეექვსეს დაწერთ. ერთადერთი აუცილებელი ნაწილია ორი ეროტიკული ეპიზოდი და ქართულ ენაზე ძალიან სასაცილო. რუსულადაც სასაცილო და გერმანულშიც ჩამჟირდებით, მაგრამ ქართულად მეტის მეტია და ჯერჯერობით არ ვიცი, ალბათ კლასიკოსებს დავესესხები. რაღაცას მოვახერხებ, იმიტომ ძალიან ადვილი დასაწერია და კიდევ უფრო ადვილი წასაკითხი. თან ზუსტად ვიცი რა მოხდება.
Κοίτα αυτό το χούτσι τσάκι του εσπέρε ζουν στα δίτσι, ρωτή στα κότσα στι κατσίν χάου. Τι, να είσαι τσίτσι ρογόλι ήκνε το αδί στις ακόρτιλο κάμπατα, να τχόν τα ζάρα της ρεπού, την οποία εκκλησίες και χμάρουνα, τσάτι αν δεν πήρα τα. Δεν ξέρω να κάνει. Ες λιτερατούρα, όμως δεν σπάσευε, αν δεν μείνε πια από περουάν, ή τχούλο πέν μακρα μεσάρι μου τκνάρι σιτσούε, όλο μου τκεν. Ες τα χτωπιτήσα, έλω τσάν από περου, σαν χέσι κακτζεύε πεπίτ τα πέτσκελ, να τα πω επέψα ρε με πιρ. Εν τούλος μεγρόν, σαν και στήραζι, ο, ζούρνα σαν και σε μαθρατά. Τα κοίτα με τσίρα αμπρό, με ρίτς ρατμόντα, αι αμ, λιτερατούρα σι αμ, σαν τμισό εγκαρό, παν εσαρίς, πρίνσιπ σιρίς γανός μίντο τα δάσκα πόλτα, σαν τότ μόγολα, σιλιανε τα μισθούς μίντο τα μισθ παράδον, τα δεν σέρτσι, εσαρίς φέντεζι, ρο με ρίτς άρις, λιτερατούρου πατά μου σάου εγούλη, τσουένι, παουσόπις τσίκνα. Κοίτα με τσχόλτα μου σάου. Ωένα πόλος της ρίτσοδη τσλούρτς πρέπει να πω. Είσαι ένας χωρίς, κούρτσο έρατζε, ρο μάνα στάκητρο, τίτρο στάψε, έτσι, έτσι, Άντρος Ραμακάρ, ό,τι να έχετε όλο εδώ το βίντεο, με λόγω την τυράζει την και εδώ πιάνε τα μανασκή, λίγο μου σύρω με λίξα τα δημόντα ξέρω, τα καρδιούς πόδες δεν την άρει τσίχνης μαγαζία, σε μου σώβεις το ασάζεις του γουρισκό, έτσι εμείς ψάρευε. Ατχνόντα, ατχνόντα, είμαι τώρα συγκλήσια, είμαι τώρα άρει σαν πάρο. Όμως έτσι εις πούα σε ένα άρτη εφέροντα, είτε άρει σαν πάρο, όμως έτσι μακάρο με κόπερος καρίτσια. Πάρα λέγω δεν σύρτσες, άρα πέρυσι ένα άρτη εφέροντα, Ουζαρμαζαρή σύρτσε, έπεισε τα τέσσερα εγώ έπεισε τα πίτια, έπεισε και δεν σου λέει, έπεισε ένα μόνο τσάκα με άλλη στον πίτνο γράμμα. Πάω σόβα σε, είμαι άρα τσόρο πριν στα πόφη τσίγμα, έπεισε να το τσάκα της πολύ κάτω. Ό,τι να έχετε λόγω ρε να μάθει το πίτια, είτε εγώ τα ράτε μισή, είτε άντε με πατέρα, κύλο τσίβιλι, εγώ τα ώρα και τα όντσα μας άρτα, και δεν ρωτήνει τώρα, πάντω είναι η κασά μου σε έρωμα σας βάγω, πήρα τετράβιτσο, που είμαι εσύ φάγω βήμα, με το μένει τούτ χωτέ μισή, κάτε τα πέρα, τραν τσίνε πουλότ, Τίγνω ρομάνι σκλατάνια νομίζω μη μουχέτευα, εν τραχή λυκύτρευα. Συμψηλής να μας έπρε. Νόμως τα πτάκη του χωρίς του γέρα. Μέντετ, πρίψ. Εσύ είναι και πατά, εσάρι κατά σάρι. Ράτον, είσαι ούτε είσαι. Εμεί το ρόλο μου ψεύχα μου τσιτά. Είχα τσακνίρι ρομπέλης, είσαι τη μαγαρικό γορό. Είμαστε μαγαρικό γορό, φέρνει τα νόσα τένι. Εμεί το κέρα ρε μαγαρικό γορό, αρα χρυσαρισίνη. Άρα με τη μητρό να μάτσα τσάμς, αιώνα δούρτου τώρα. Σαν τζάμψι, ατσάρι, το τάβι, σύνη, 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 Θέλει η ανάγκη τη κατάχρηση μέρα με το δαμό με όλα εμεί σε σαν χεμπλοκόρη υπάρχει ο ρεχτέρα σαν ζωγατόρυπα. Μπορώ και πήρω εγώ στην κοπέλα του Τσέσσι. Τα άμπρουνα, άρα σαν πάρε την πάουση, άρα με τη σούπερ την πάουση. Λόγω του να όψει πέρα την πούτσα του Μακιντόσι, μη το μπορεί απριόρι να θέλει εγώ με στέλνει βαρτά, μη θα είναι στην ύχτα σε πολλά τραγούδια. Τα σπάντα σπα, θα δω το πούτσα τη φρατζό. Με κόρη μετά με τσεματούζε, τα άσε με στρεφτρό, σαν με κρύπτ, τα πέταν όπου τσπα. Και τι σάκμεσε, σαν που τραγεί να πιτά, αλλά μακράν και τι σάκμεσε. Τώρα τχόν το πίγμα λίγα σε σκάβα και το ξέρω αν δεν το πίγμα λίγα τσίκμε. Πάντα δεν είστε λίγα εκεί, κλέβαζε τη γύρω με λίγα τσίκμε, όταν σα φέρατε το φετό με φτερέν. Φραγκρέμι, φτιάτζερο, μη θέλει το. Σε σέντε ξέρω δεν τραγεί από το. Βίτσο να κάνει εγώ πίνα, ρωτή σα μητέρα του, είσαι Ωκεανέ, βρισκόμαι και τσίγνε μου, βλέπει σκόντα σε έναν βουλχάρι. Χωρί του δάκι χάρτευα, του πήγε και πάζε, βλέπει τα ράκετε, μα γράμμε με έτσι πίκρο, πρώτα με σκύτρο, κέτρεβα, είσαι και είσαι, όμω και ο οποίο δεν τέζε με κύτρο, τρώμα δεν τσέν τέξε από τα ζητή. Κάτα τα. Κύτρο το κομμέντα ρε, βυσέ νησέβη, ασκότε που βυσέ τζάχρι, όλα πε τι ήταν αυτά. Ამ ოპენერამ ზედმეტად არის ქართულ ზღაპრებში ეს შიში და
გიდაგით ხაცი ხარობით რო ფსიქოლოგები ამას ამბობენ ქართულ ხალხებზე დაფნობით იმარტივი მიზეზ გამო ალბათ რო დიდად დასავლეთ ევროპულ ან თუნდაც აზიურ ხალხებთან ქონიათ განსხვავება რა არის ეს ჯამაძიერ ფასო ევროპული ტრადიცია ცოტათი სხვა იყო და ეს ხალხების ლიტერატურული დამუშავება მოხდა და ამიტომ მაგალითად ის რა ჩვენ ქართული ხალხური ლაპარაკობენ ეს ნამდვილში შარლ პერონ რომელმაც იმუშავა უკროსავით და ეცა თორე ხალხური ლაპარაკობა უცებლად სასტიკი სწორი ალბათ ეძით მე დანამდვილებით ვიცი რომ 1980-იან წლებში გერმანიაში იყო ასეთი ტალღა რომ ბავშვებისთვის აღარ წაემითხათ ხალხური ლაპარაკობა ვიდრე იმისათვის რომ არ დაფიქრებულობდნენ მაგრამ მეორე ამბავია რომ აუცილებლად დააფეთქებენ და ჯობია რომ თავად იცოდეს ყოველმა ადამიანმა რომ მასთან ეს ბარგებით არ არის მოფენილი და თუ მოგვიდება რომ ბოროტის უნივერსიტეტმა და არსებობ მისი იყოს გწელი ამისთვის კიდე ბევრი ლიტერატურა არსებობს უბრალოდ ზღაპარი თავისთავად ძალიან მაგარი რამა იმიტომ რომ მე როცა დიდი გოგო გაიზრდები ან დიდი ბიჭი აკადემი აუცილებლად ხვდები რომ ეს არის სიუჟეტი რომელიც უმეორდება თუ წერდა ჯენჯო და არ დაწერდა და ეს არ გაუგენ არ ხელი არ მოხდება თუ კიბზენ თუ ნახავს რაღაც არ გამოაწევს იმ კოშკიდან ის იქნება ბოლომდე რა ფერდები არ იქნება და ზუსტად ნახავი თუ არ არის კოშკში და ცხრათავენ გველა შაბი არა საიდან იცით რომ ეს ბიჭი ვაშკაცი ბიჭი ხაბრები ძალიან მაგარი და ყველაზე კაი ლიტერატურული ფორმა გადახოვები და ფილოსოფიური წიაღსულები სულ არ არის იყოება დიდი ამბავი რომელიც დაიწყო გასწორდა თანხმობა ხოდა ქართულ ხალხურ ზღაპრებს რაც შეეხება ეს რომ ცოტათი ავად თუ უბრალოდ ძალიან მაგარი სიამდვილეში ერთადერთი ქართული ხალხური ზღაპარი იცით სადაც უფლის წური გადაცურავს ზღვას დანარჩენი ეწყობა ეს პათოლოგიური შიში კონსულისა როგორც კი ზღვასთან მიდის ყველაფერი თავდება ფოქჩა დედამიწა წყელი გონია ალბათ კი ერთია მიწა თავისას მოითხოვს და მათ დიდი ეჭვები მოხდა სამ ლიტერატურულად დაამუშავა იმიტომ რომ ინტერნეტ და არაბს ქართულ ხალხურ ზღაპარს როგორც მოცემული შორის მაგ თემაზე იაპონელებს აქვთ თურაში მასყაფარი რომელიც აი ჩემთვის ახლა ყველაზე ისეთია ანუ როცა მიწა თავისას მოითხოვს ასე ვთქვა აი ამ იდეოლოგიაზე ზუსტად რომ ადრე თუ გვია ყველაფერი მაინც თავის ფაში ეს არ არის ცალსახად ქართული არა მაგალითად პოლონეთს ცალსახად ქართული ცალსახად იაპონური და ცალსახად პოლონური მიწა სამყარო ამდები მეორდება ვერ ანუ ესად ვერცა სიუჟეტის თორმეტს არის უთხრეცა არსებობს თუ არა ციგნები რომლებიც საბავშვოდ ითვლება დღეს ბარზარზე ან სხვა და ჩვენი არ უნდა ვიცოთ ბავშვს რომ რაღაცა ანუ აი აპრიორში არ უნდა წაიკითხო ციგნი თუ არსებობს პატარა ბავშვის რომელიც ითვლება საბავშვო ლიტერატურად მე ვფიქრობ, რომ ვენერა ბენწყეულში ზახარ მაზოხის არ უნდა მიცეთ 10 წლის ბავშვს. აი ეგეთი ეჭვა მაგარი და დაანჩო რა. ყოველ შემთხვევაში არ უნდა დააძალოთ, იმიტომ რომ 10 წლის ბავშვს გარჩევის კაი მაგარი და ერთი გვერდის მერე მეხვდება, რომ ეს კარაქტერი ისეთმაგო მანერული პროზა არ ჭირდება. დაანჩე რა თქმა უნდა წაი. რა თქმა უნდა. ის მეხუთა. ანუ რო ბიჭი ხარ და ბუასე ამდენი ეს სხვადასხვა დაბრა წაფრებიდან მოსამო პარკუნეზე წაფრებიდან ყალიბდება სკოლა ჩვენგანში სტერეოტიპები რაღაც თუნდაც ეს თანაკავშირებით რომ ბიჭები ალბათ იცით ამ დროს როგორ მომწონს ეს ამბავი რომ ბიჭებს უნდა ზიერები და გმირები მე დავჭდები და გავაფერანებ ჩემ წიგს აი პოზიც ანუ შეფსოთ მათალიზანდები რა თქმა უნდა. უბრალოდ მეორეა რომ ზღაპრების ფესვები წარმოქმნილიან სადავე. შუშანიკის წარმოება არ იყო დაწერილი, როდესაც საქართველოში ადამიანები ერთმანეთს ანანას ზღაპარს უყვებოდნენ. ეს ძალიან ძვირი პროტონბავე, ყველაზე მაგარი ამბები. ნახეთ პროგრამის თვალსაზრისით არამედ შინაარსის. მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ იმის გაკეთებას, რის შესახებაც ანაჩვეულებრივად ხალბატონმა თქვა. ალბათ ეს დიდი წერლები ეცადა, რომ ცოტა ნაკლები აი ეს არქაული სისასტიკე ყოფილიყო ამ ზღაპრებში, რომელსაც მე არ ვერჩი.
იცით რა არის ძალიან მაგარია იგივე კორნელია ფუნკეს აქ ესეთი ფრაზა რომ უფროსებიო სულ ამბობენ რომ ამტკიცებენ რომ ახსოვთ როგორი იყვნენ ბავშვობაში და ეს მწყნარი სიცრუეა არავის არ ახსოვს როგორი იყო დედამიწა როდესაც ყველაფერს ქვემოთ და ზემოთ უყურებდი როგორი გრძნობა როცა სკამზე ახსოვთ ძალიან რთულია როგორი გრძნობა როდესაც ყველა ყველაფერი შენზე კარგად იცით არ ახსოვთ უფროსებს ეს რა ახსოვდეთ სხვანაირად იქნებოდა და როცა პატარა ხარ ამიტომ მინდა ალბათ რომ დიდი იყო რომ ეს არ ხდებოდეს და დიდი რომ ხარ ამიტომ მინდა რომ პატარა იყო რომ იქეთო ძალიან მაგარი სიმდულეში პატარა ყოფნა მაგრამ ის რომ მოლ ეს ზღაპრები სასტიკია და მოდელ ეს ყოველთვის უფროსებმა ეძიანი მათ რა ეძიან პატარა რას ფიქრობს სინამდვილეში სასაცილო რამის გეტყვით არ ვიცი თქვენ რა გამოცდილება გაქვთ მე მაგალითად თავდავიწყებით მე შინოდა ერთი წიგნი შეიძლება პატარა ვიყავი ოღონდ წიგნის მე შეიძლება ილუსტრაციების დაჩი ზღაპრები ვინესთანი კითხვა შინაას იცით რო არ მახსოვს იმიტომ რომ აი ეს იყო ჩემი ცხოვრების ხორო ამ დროს ბოდედა თქვენ ადაპტაციამდე ახლა რამენაირად უტიეიოსებდეს არ უნდოდა რომ ჩვენ გავდილიყავით დაფეთებულ თაობად ფერიკი და ანკეთილი ზღაპარია თურმე უბრალოდ გახსენებაზე ცუდად ხდები პირველი რაც გავყიდე ბუკინისტებში 90-იანებში იყო დაჩი ზღაპრები იმიტომ ვერ ვუყურებთ ეშინოდ აი ბავშვობის ის იყო შიში მე მეშინოდა დევის გამოსახულების თორე დევი დიჯად რომ მოამიჯებს და დედამიწა შეიძურისა აუცილებელია იმიტომ რომ ნახე ზღაპარში როგორი რაღაცა ხდება კიცუდობა ჩემი ღმერთმა დღეს რო შეხედოთ მე რომ გითხოთ ნაცარქექია კარგი დამოეხცა მაგრამ მეორე რომ პატარა ნაცარქექია მაჯობა ა პატარა ხარ მათ ხოლმე ფიქრობ რომ უცელი გაიჭრა და იქიდან გამოარეა ხო ვიცი უბრალოდ აკეთებდნენ გაკეთილებას და კიდე ვიცით როგორი რამ არის გოგია ძალიან მაგარი გოგოა და ძალიან მაგარი გოგოა ფიფქია და ძალიან კარგია სინამდვილეში რომ ვიღაც აუცილებლად გამოხდება რა ინდი რომელიც გადაარჩენს და აკოცებს უფლისწულებს ძირითადად ცენტრ ნახავს ხო აი რაღაცები უნდა მოხდეს აუცილებლად და ლიტერატურული გადამუშავების შემთხვევაში ალბათ ეს უბრალოდ ჰიპერტროფირებული ხდება და გარდა ამისა უკეთაა დაწერილი ვიდრე მაგალითად ბებია ქსენტი მოუყვებოდა პაპა მომას უბრალოდ ალბათ ეგარ ჩაწერილია და კარგად ჩაწერილია მე ძალიან მომწონს ახალ ხალხს ვაპრებით ძალიან მომწონს უზბეკური როგორც ტრანსზანი არ ვიცი განსოთ თუ არა არის გადასარევის ვაპარის მე ბიბრიმებისა ჭკვიანი ლიზა რომელსაც შეგიძლიათ იცინოთ ორი საათი უდაბ წარმოუდგენელი დაწერილია და არ ამგონია რომ ხალხური თქმა ასეთი ყოფილიყო უბრალოდ მე ბიბრიმები ძალიან მაგარი ბიჭები არა ეგარი და ჩაწერის როგორ მოსწონს თავი პუტკუნალი და სტილი დაკვა და ამაფია და კიდე ქათმის სული მოდი შემწყალის და ამ დროს არის ვირის თავი ლიზა და არანაირი დიდაქტიკა ამაში არ არის იმიტომ რომ ძალიან ცუდად მოიქცა და დაგარჩა ისევე როგორც არაფრის მათქმის მანაცარცეთია ეშმაკობით ფრიდობით და სადაც მოდით მოახერხა და დაგარჩა ხო გადარჩა რომელია საფტარის ისო თუ ასე მოსდილების კუთხით შევხედავ და მით უმეტეს თუ დავიწყებთ კორექტული თვალით ყურებას რასაც ასე მივეჭვიეთ ბოლო 5 წლის განმავლობაში და მე ამაზე ასული ლისტერი გამემართება მაშინ საერთოდ ძიგნი ვერ წაგვიდით ხო ხოცდები კორექტულობაში მაგალითად გულისხმობ ძალიან უკვე გადაღებულ მაგალითს, როდესაც აღმოჩნდა რომ ჰეკლბერი ფილმის თავგადასავალი, რომელიც ოდესღაც აღსანიშნავი იყო პრინციპით, რომ არის აბოლიციონისტური ნაწარმოები, ამჯერად მის სასკოლო პროგრამებიდან ამოღებაზე იყო ცალკეულ შტატებში ლაპარაკი, იმიტომ რომ ამ რედაქცია უნდა გაეკეთებინათ, იმიტომ რომ შეურაცხყოფლად მარტვენი, დიდი მარტვენი, თუმცა ჯიმს უწოდებს ნიგერს. და სიტყვა ნიგერი არ უნდა ვეხმაროთ, იმიტომ რომ შეურაცხყოფელია და ჯიმი თუ აფროამერიკელი ან ფერადკანიანი. მაშინ მე ყოფილა კანარის ჩიტი და ახლა შევუკრა კანარას და გავხრინდები. ჯიმის ტრაგედია სწორედ მისი ნიგერობა. ჯიმი ნიგერი. უბრალოდ კორექტულობა მთქვა, რომ ჩვენ ეს არ უნდა ვთქვათ. და აი აქ უკვე ჩერში შევდივართ მხატვრული ლიტერატურა და გამეფებული ასე ვთქვათ რაღაცეები ერთმანეთისგან ძალიან ამცდარი. როდესაც აბსოლუტურად სერიოზულად არსებობს თეორია იმის თაობაზე, რომ ავტორი წიგნისა, სადაც ორი ხალი დამოუკიდებელ რეჟიმში ორი ან გმირი ხალი დამოუკიდებლად არასაუბრება ერთმანეთს, აი ამ წიგნის ავტორი სექსისტი და ნაზირალა და ჩვენ ეს არ უნდა მივიღოთ ჩვენ ქულ გოგონა, მე ჭკუიდა ვდგები, იმიტომ რომ თუ მობიდიკში ხალებს ჩამომითვლით და მათ დიალოგს მადლობელი დაგირჩები. და თუ მეული სექსისტი იყო, მან ყოფილი საშუალება ხდებით რა სამ აი რაღაცაზე უკვე ისე ზღვაზე წავედით რომელიც სიმართლე რო გითხრათ არანაირ კავშირში არ არის ამ ხალხო ლიტერატურასთან თუ კი ზღაპრებს ჩამოვაფერთხავთ იმას რომ აი მე ეს რო წაიკითხოთ ბავშვმა ეცდება რომ იყოს ფრიდი აი მე
ისო წაიკითხო შეიძლება ვისაც არ შეგშინებეთ ბელომამას რომ თქვა და სამაგიეროდ ხართ ლამაზები ახალგაზრდები ჭკვიანები ლამაზები ჭკვიანები რა მაგის გარეშე არ გამოდის დაცოთ ბუდას როგორც პირას არში მეფე რა გამოდა დაინახა ბელიკაც და მორჩაყოლოდ ადრებიან ყველა ყველაფერს ხდებოდა უბრალოდ ჯობია ადრე იმიტომ მე კარგად მიხვდებიან იქ რო შეძლებს შეიძლება იკითხო ალისას აუცილებლად და ქვეყანაში დიახაც, რომელიც ითვლება საბავშვო წიგნად, მაგრამ განაგი კითხავთ ბოლოზე. პატარა უფლისწული, მაგარი საბავშვო წიგნია? კი, მაგრამ მე ახლა რომ წაიკითხავთ, რა ხდება? მე ხატავ ისნები. სწორედ ეს ერთ-ერთი წიგნი, რომელზეც ბავშვობაში მიკვიტინია, ეს იყო. იმიტომ რომ მე ტოპტაც დამარტყეს და მეამდეს როგორ გარდაიცვალა და ავტორი და ეს იყო ყოველ საკონტროლო გასროლა იყო. აჰა. ამიტომ რასაც წაეპოთინება თქვენი ახალგაზრდა გადასაღები მე მკვიდრე წაიკითხოს ეპოთინებს მეცაც კეთვით აკრძალული ლიტერატურა ჭალებში აკრძალული ბავშვობაში რომელიც არ უნდა წაიკითხა მოსალ წაკითხულა ყველას მაინც ამას მე არ ვიკითხო მე გზალავდნენ დეკამერონის წაკითხვას ამიტომ წავიკითხე მხოლოდ უნივერსიტეტში დანარჩება ყველა 9 წლის ასაკის ზეპირადიცოც 1001 ღამე რამე ზეპეში ეროტიკა არის და ვერ ვიპოვე ბავშვობის ამბები როგორ მიყვარდა ხოლმე ძალიან მიყვარდა 1001 რამე ჩემთვის იყო აი არ ვიცი და რა რამეს მოდა არ ვიცი მაგრამ მახსოვს ემოცია მახსოვს ემოცია რა ძალიან ბედნიერი ვიყავი ხოლმე ყველა ეძებდა შეიძლება რაღაცა პარნოხას მოწევი ნაზმები მშობლებისა იყო აღწყვეტებული რომ არ უნდა არა ფოტოშოპზე ეძებდა მეც ვეძებდა ამბები კარგი კიდე ძალიან დიდი მადლობა.